ჩვენ ახლა ვიყავი 7 წლის, როცა შევედი ჭიდაობაზე, სადაც ხოროდი ქალაქ ყარელში, ჩემს ირგვლივ ყველა სპორტით იყო დაკავებული. არასოდეს არ მისინჯია სხვა სპორტი, შევედი ჭიდაობაზე და დავჩი და დავჩი. მე ვისთანაც მომიწია ჭიდაობა არის ვლადიმერ ხენშეგაშვილი და ყოველთვის მიცნობაძის სპორტსმენი იყო ჩემთვის. პატარაობიდანვე ერთად მოვდივართ კათეტებიდან და ყოველთვის შედეგს აკეთებდა და ჩემპიონი ხდებოდა ხოლმე და ეს გახდა ჩემი მოტივატორი ქართველებიდან. ანუ კიდევ არიან სხვა ქართველები, ვინც კარგად ჭიდაობდნენ კი არა და ოლიმპიური მედლით და ჩემპიონობით ამთავრებდნენ კარიერას. ანუ ესეთი მინდორაშვილი, გოქშელიძე, ანუ ვისაც მოვესწარი და ხედავდი როგორ ჭიდაობდნენ. უცხოელი დღემდე ჩემი ფავორიტი არის ჯორდან ბაროუზი. ყოველთვის მის შეხვედრებს უყურებ ხოლმე და უგულ შემატკივრ. პირველად ვიჭიდავე მსოფლიო ჩემპიონატი დიდებში 2017 წელს და მაგ წელსვე მოახერხე ჩემპიონატი. კარგია, კარგია. ორი გულა და მოვიგე, მოვიგე. აი ზუნა ბიაკოვიშვილი, შენ გენაცვალე. ყვარლიდან პირველი სპორტსმენი ვარ, ვინც ესეთი მნიშვნელოვანი ჩემპიონობა მოიპოვა. ალბათ როგორც ჩემთვის იყო მისაბაძი სპორტსმენები და იმათ გვერდით მინოდა ყოფნა, იმათთან ერთად ვარჯიში მინოდა, ალბათ მე ვიქნები იმათთვის ესეთი მისაბაძი სპორტსმენი კი პატარებისთვის დღესდღეობით. აი, ისევ ვსტილობს პირველად შევხვდი სპორტსმენს კაჯიევს, პოლონეთის სახელით ასპარესობდა ფინალში და მოახერხე მისი დამარცხება. ეგ მსოფლიო ჩემპიონატი ჩემთვის იყო ძალიან დასამახსოვრებელი და ალბათ არც არასოდეს არ დამავიწყდება. ყოველი შეხვედრა ისეთი გავიარე, რომ დღემდე მახსოვს ყველაზე ძალიან დაწვრილებული. ახლა დავიწყეთ მზადება, სარეიტინგო შეჯიბრს ვიჭიდავებთ რომში და შემდეგ გავაგრძელებთ უკვე მსოფლიო ჩემპიონატისთვის მზადებას. ჩემი მოცნება არის და იყო ოლიმპიურ თამაშებზე მოხვედრა. და პრობლემურია ჩემი წონა 70 კილოგრამი. ცოტა ბევრიც მაქვს დასაკლები 75-ში და აი მაგ ყველაფერს გავივლი ტრენერებთან ერთად. ძალიან ბედნიერად ვწლობ თავს იმ მომენტში, ანუ ასე ვთქვათ, ყველაფრის ბატონ პატონი გონია შენი თავი, ყველაფერი შენი გონია. მეორე ის, რომ რაც იშრომე ევროპის ჩემპიონატამდე, რაც გაიარე ის ეტაპები, ძალიან დიდი შრომა დევს ყოველი ესეთი მნიშვნელოვან შეჯიბრებში და ისიც გიფასდება, ესეც ძალიან მიამაყება. კიდე ის, რომ ანუ ესეთი პატარა ქვეყანა ვართ და ჩვენი ქვეყნის დროშა რო რეალებს ევროპის მასშტაბით, მსოფლიო მასშტაბით პირველ ადგილზე, ესეც ძალიან საამაყოა და ძალიან ბედნიერი ვარ.